დავიწყოთ ახლა საღამშვიდობის ყველას. ყველგან კარგად ისმის, თუ გინდათ ჩატში პლუსები დამიწერეთ, რომ ყველგან კარგად ისმის, თუ გინდათ ხმოვანი მითხარით, რომ კარგად გესმით. ისმის კარგად ძალიან. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. მოკლედ, დღეს ჩვენ ძალიან ისეთი პრაქტიკული სამუშაო გვექნება, ბევრი საინტერესო ინფორმაცია. აქ არის გარკვეული ჯგუფი, რომელმაც მანამდე რაღაცნაირად ჩვენთან გაიარათ, მიზნებთან დაკავშირებით გარკვეული ტრენინგები, მაგრამ დღეს ცოტა ახლებურად შეგახედებთ რაღაც საკითხებს, ძველის გადამეორებაც გვექნება და ასევე დღევანდელ თემას, მეორე თემაც დავამატეთ, საკუთარი თავის რწმენა. შესაბამისად, ძალიან მინდა რომ დღეს ყველას აბსოლუტურად გქონდეთ ბლოკნოტები, ანუ საწერი საშუალებები მომარჯვებული, იქიდან გამომდინარე რომ ჩათვალეთ, რომ დღეს ძალიან ბევრი უნდა ვიმუშაოთ, უნდა ვივარჯიშოთ, უნდა დავწეროთ ისეთი რაღაცეები, რაზეც აქამდე არ გვიფიქრია, არ გვიმუშავია, ცოტა ანალიტიკური სამუშაოს ჩატარება და დაგვჭირდება. ფაქტიურად თავიდან ბოლომდე workshop სამუშაო გვაქვს უფრო მეტად, ვიდრე ჩვეულებრივი სამუშაო. შესაბამისად, ძალიან მნიშვნელოვანი იქნება დღეს ჩვენი ჩართულობა, ამიტომ ძალიან ბევრჯერ დავწერ ხოლმე, რომ ჩატში დაპლუსდით, ისე ხმოვანი შეგიძლიათ უკავშირები გამიკეთოთ ხოლმე და ასე შემდეგ. ანუ ძალიან ბევრ ესეთ აქტივობას დღეს ვაკეთებთ. ნონა თუ არის ხაზზე მჭირდება ახლა. ამიტომ რო სლაიდს ნონა მართავს იქიდან. იცით კიდე რა კითხვა მაქვს Google Meet ლინკზე თუ აქამდე გიმუშავიათ და ტრენინგებზე თუ შესულ ხართ. იმიტომ რომ ჩემთვის Google Meet-ი უფრო ადვილი სამუშაო საკითხია. ამიტომ შეიძლება Google Meet-ის ლინკი გავაკეთოთ ხოლმე კიდევ Zoom-თან მიმართებაში. ამი აქ ვარ და უცალკე დავიწყოთ. კი ბატონო, всё ჩართული ხარ. კი ბატონო, ზოგს ხონია. ყოფილა მე არ ყოფილ. კარგით, ანუ Google Meet-ს მე ერთი დღე დავტესტავთ, შევხედავთ როგორ შეიძლება ავამუშაოთ ესეც. ანუ ძალიან მარტივია, ვისაც აქამდე Google Meet-თან არ ქონიათ შეხება, Zoom-ზე ბევრად მარტივი აპლიკაცია არის, ტელეფონებში ან კომპიუტერებში თუ გაქვთ უკვე თქვენი Google Chrome და თქვენი Gmail-ები, ძალიან მარტივი ამბავია, მოკლედ. ჩვეულებრივად Google Meet-ის ლინკი მოგდით, აჭერთ, შედიხართ, იქვე სახელს აწერთ და ავტომატურად გადადიხართ, იმიტომ რომ Google Gmail-ი, ანუ მეილი გაქვთ ჩართული ან ტელეფონში, ან კომპიუტერში და ძალიან მარტივად თქვენივე პროფაილით იხსნება და ბევრად მარტივია პროცესი მართლა მოკლედ. კარგით, გადავედით ახლა უკვე სამუშაო ნაწილზე. ზოგადად ახლა გამოვიტანეთ ამ დღევანდელი ტრენინგის გზამკვლევი. შესაბამისად, ვისაუბრებთ იმაზე, თუ ჭირდება საერთოდ მიზნის განსაზღვრა. მიზნის განსაზღვრის მეთოდები უნდა დავაყენოთ დღეს და რაც თავარი. გავთიშოთ მაქსიმალურად მიკროფონები, როდესაც არელი გოჭიქო. მერე რა რესურსები მაქვს მიზნის მიღწევად, ანუ ეს არის ძალიან საინტერესო თვითანალიზის პროცესი. შემდეგ საკუთარი თავის რწმენის ფორმულაზე ვისაუბრებთ და რა უნდა გადავლახო, რომ საკუთარი თავის რწმენა გამოვიმუშაო. ძალიან ბევრი ისეთი საინტერესო ნიუანსია, შეიძლება ბევრ რაღაცაზე უკვე აქამდეც გიფიქრიათ, შეიძლება აქამდეც ბევრი რა ნაფიქრის ანალიტიკაც გაქვთ, მაგრამ ერთად როცა გუნდურად ვაკეთებთ, ბევრად უფრო საინტერესო და სასიამოვნო ხდება ხოლმე მოკლედ პროცესი. გადავედით ძალიან საინტერესო საკითხზე. აი აქ ახლა თქვენ ხედავთ, შეიძლება ითქვას, რომ ეს არის წარმატების ფორმულა, რომ დავინახოთ სისტემურად რა ხდება ჩვენს ცხოვრებაში. ბავშვობიდან მოდის ოცნებები, ხო? თავიდან ყველაფერი იწყება ოცნებით და
ბავშვობაში ვართ ხოლმე ყველაზე, ასე ვთქვათ, თამამები ოცნებებში, ალბათ დამეთანხმებით რა და მე მაინტერესებს, აი, თქვენ რომელიმეს თუ აგიხდენიათ თქვენი ბავშვობის ოცნება, აი, დამიპლიუსდით უბრალოდ, რომ მე ბავშვობის ოცნება ავიხდინე. ესეთი რამ. თეკლას აუხდა, თაკოსაც, თამთასაც, ნატაც გვეუბნება, კი ვარდისფერი ბაღი გავაკეთე, ვაიმე რა მაგარია, როგორ მიყვარს ესეთი ამბები ხოლმე. კი, ძალიან მაგარია. მეც ამიღდა ბავშვობის ოცნება, ბავშვობაში ძალიან მინდოდა მოკლედ ჩემს სოფელში. სახლის გამართვა და პატარა გესტჰაუსის გაკეთება და საპიკნიკების გაკეთება და ეს გავაკეთე. ჩემი ბავშვობის ერთ-ერთი ესეთი ოცნება იყო. სახლი იყო ძველი ბაბუის და ბების აშენებული და სულ მინდოდა რომ ეს სახლი ისეთი ყოფილიყო როგორც მინდოდა და მოკლედ რაღაც დოზით მივახცი ამას და რო ჩავდივართ ახლა სულ მახსენდება ის მომენტი ხოლმე როგორ ვფიქრობდი იმაზე რაც ბავშვობაში ძალიან მინდოდა. ჯერ არ ამხდენია მაბოდი, აი სლაიდი რო ცოტა გადიძდეს, იმიტომ რომ აი ნონაც ჩანს, სლაიდიც ჩანს და ძალიან წვრილად წერია და არ იკითხება. ჩემთან ნინო, ეს თამუნა ტელეფონით ხარ? ხო. ხო, ტელეფონით ვინც არის, იქ პრობლემა გვექნება, იმიტომ რომ სლაიდი ლეპტოპშიც ესე ჩანს, მე ლეპტოპით ვარ და ჩემთანაც ასია, კი. და იმაც ანუ მეც ტელეფონით ვარ, მაგრამ მიახლოვება შეგიძლიათ. მე მაგალითად მივაახლოვე და ისე ტელეფონით შეგიძლიათ მივუახლოვოთ ტექსტებს, მაგრამ აი ხა მე ნოუთბუქით ვარ ჩვეულებრივად, მე არა ვარ ჰოსტი, ნონა არის ჰოსტი და ჩვეულებრივად მიჩანს ყველაფერი. უბრალოდ წარწერები ცოტა ბევრია ჩამოწერილი და შეიძლება მაგიტომ უფრო გეწვრილებათ. ანუ ჩვენთან როგორ არის იცი ირმა, გვერდით ნონას ფოტო არის, ამერი არის სლაიდი ძალიან პატარა ზომაზე, ანუ კი იკითხება ძალიან, მაგრამ ძალიან რთულად ჩანს, ანუ წინასწარ კარგად იყო, ეხა არის ხვანაირად. ხო, რაღაცა არ ვიცი, ნონა ჩემთან საერთოდ არ ჩანს, რაღაცა მე ჯადოსნობა გავაკეთეთ, ხომა. რა გავაკეთე? ორივე ჩანს. ენო შენთან როგორ ჩანს? ორივე ჩოლებრივად ჩანს. ყველაფერს ხედავ რა. ჩემთან მხოლოდ ერთი ჩანს, წარმატების ფორმულა. ერთი რაღაცა გავაკეთოთ, სლაიდზე ძალიან არ დაიძაბოთ, როგორც წინა სლაიდი გამოგიგზავნეთ, მე ამ სლაიდს გამოგიგზავნით, ყველას გექნებათ ეს სლაიდი, რომ მე კიდევ ერთხელ თქვენ თვითონაც გადახედოთ. ახლოვდება ხარც დიდდება, დავსკრინე დიდდება, ჩვეულებრივ კარგად ჩანს, უიჩემთან დიდდება, გამარჯობა ნელიკო, ძალიან გამიხარდა შენი შემოსვლა დღევანდელ შეხვედრაზე. მოკლედ, დავიწყეთ ესე იგი, წარმატების ფორმულიდან ვიწყებთ და გვაქვს ეს სიტუაცია. დაიწყო ყველაფერი ოცნებიდან და მერე ოცნებიდან იწყება რაღაცა ეტაპებზე, რომ გადავდივართ ჩვენი ცხოვრების ბავშვობა, თინეიჯერობა, სტუდენტობა და ამ შემდეგ ჩვენი ოცნებების ფილტრი გვერთვება და ხშირად უბრალოდ რაზეც აღარ გვჯერა, რომ აუ სისულელეა, ვარდისფერი ოცნება, ან რაღაც ესეთი აზრი რო გვიჩნდება, მოკლედ იმის ფილტრაცია ხდება ხოლმე და ხშირად აღარ გვახსენდება, მაგრამ მერე უფრო იწყება ახალი ეტაპი და გამოდის მწვავედ ესეთი ძალიან აქტიურად ჩართული სურვილები, რომელიც რაღაცა ძალიან მინდა რომ გამომივიდეს, აი ძალიან მინდა რომ ეს გავაკეთო, ძალიან მინდა რომ იქ წავიდე, აი რაღაც ბევრი სურვილი გაქვთ მოკლედ და აი ეს სურვილები იწყება, ესე მოდის, მიდის სხვადასხვა ეტაპზე, სხვადასხვა სურვილი ფიქსირდება და საზოგადოების გავლენა ძალიან ხშირი არის ჩვენ სურვილებზე. მოჩვენებითი სურვილებია მაგალითად, რომ ძალიან ხშირად აი რაღაცა რომელიღაცა ტელეფონი, იმიტომ მინდა რომ ყველას აქვს, აი რაღაცის გაკეთება, იმიტომ მინდა რომ ყველა გაკეთებს. მაგრამ ძალიან იშვიათია, რომ აი ბოლომდე ჩადიხარ საკუთარ თავთან და საკუთარ თავს ბოლომდე ეკითხები, სინამდვილეში რა მინდა. სინამდვილეში რა მიხარია. რა მაბედნიერებს ყველაზე მეტად. მოკლედ მე მქონდა ესეთი შემთხვევა შარშან აი ზუსტად იანვარში, როდესაც იწყება ხოლმე წლის დაგეგმარება და ასე შემდეგ. ამ დღეებში მქონდა საინტერესო, ასე ვთქვათ, გამონათება, დავჯექი და ჩემ თავს ვკითხე ყველაზე მეტად რის იკეთება მიხარია. რა მაბედნიერებს და რა მინდა ხოლმე ყველაზე ხშირად გავაკეთოთ, ხო რა? მიუხედავთ იმისა, რომ რაღაც პოზიციებიც გავიარეთ, რაღაც ეტაპებიც გავიარეთ, რაღაცა შედეგებიც მივიღეთ, რაღაცა წარმატებაც გქონდა, რაღაცას მივაღწიეთ
და უცებ აი მოვიდა თავისით ეს პასუხი, რომ ირმა შენ ყველაზე მეტად გამოგდის გუნდებთან მუშაობა და შენ ყველაზე მეტად გამოგდის მოკლედ ტრენინგები და აი ამ ენერგიის გაცვლა. ამიტომ დავიწყე სხვადასხვა ეტაპზე, სხვადასხვა სიტუაციურად ტრენინგების მომზადება და სპეციალურად დღეს რასაც ვაკეთებ, სხვათა შორის თქვენ ჩემი ერთ-ერთი ოცნების ასრულების პროცესში ხართ ჩართულები, იმიტომ რომ ეს არის პირველი ნაბიჯები, რასაც ვიწყებ და მომავალ წელს ამ დროს მე აუცილებლად მოგიყვებით ამ ერთ წელიწადში რა შეიცვალა მას შემდეგ, რაც პირველი კურსი დავიწყეთ, იქიდან გამომდინარე, რომ ეს კურსი დაახლოებით ამ კურსის იდეა დაახლოებით გეტყვით 15 წლის წინ დაიბადა, მაგრამ მაგ პერიოდში სხვადასხვა კომპანიებში რაღაცა აქტივობები გქონდა და კურსის ნაწილ გაკეთებას ვაკეთებდით ხოლმე, მაგრამ აი ესე შეკრულად მთლიანად რომ მოგვეტანა და მომეტანა ადამიანებამდე, აი ეს ყოველთვის გადავდე და მახსოვს ზუსტად დაახლოებით 10 წლის წინ ჩემთავს უთხარი, რომ მეთქი 40 წლის რო გავხდები, ამის შემდეგ დავიწყებ ამაზე უფრო სერიოზულ ფიქრს, იმიტომ რომ მეთქი უფრო მეტი შედეგი მექნება, უფრო მეტი სათქმელი მექნება ადამიანებისთვის თქო და უფრო მეტს გავაზიარებ ის, რაც სხვებს გამოადგებათ თქო რა. ამიტომ ეს ეტაპი თავისით მოვიდა, მომწიფდა და დღეს აქამდე მოვედით მოკლედ და აი ზუსტად მახსოვს მარტში დავიწყეთ ამ კურსის მომზადება და რაღაც ეტაპზე გქონდა კვეთა მე და ნონას და ნონას შევთავაზე რომ მე ჩემი გუნდისთვის ისეც ვაკეთებ თქო რაღაც გარკვეულ ტრენინგებს სხვადასხვა მიმართულებით და მოდი თქვენთანაც დავიწყებ თქო ანუ იალის კომპანიაშიც ჩავერთეთ ამ პროცესში და დღეს უკვე სულ სხვა მიმართულებით ვიწყებთ განვითარებას. ამიტომ აი ესეთი რაღაცები როდესაც ხდება თქვენ ცხოვრებაში რაღაცას დღეს რო ჩაიფიქრებთ არ შეგეშინდეთ რომ დღესვე არ გამოვიდა. არ იფიქროთ რომ აი უეჭველი ახლა უნდა გამოსულიყო. არა, პირიქით ეს შესაძლებელია რომ 10 წლის მერე გამოგივიდეს, იმიტომ რომ დრო და ადგილი და სიტუაცია უნდა მოგიმწიფდეს იმისთვის, რაც გინდა რომ გამოგივიდეს. ამიტომ სურვილების არ შეგეშინდეთ. პირიქით მაქსიმალურად ეცადეთ, რომ გაიგოთ ყველაზე შიგნიდან რა გიხარია, რა გაბედნიერებს, რა გახარებს და საით მიდიხარ რეალურად. და შემდეგ უკვე სურვილების გარკვეული ნაწილი ნელ-ნელა, როდესაც იფილტრება და მე ამას თქვენ კიდევ უფრო კარგად გაგშიფრავთ შემდეგ სლაიდში, გადადის მიზნის კატეგორიაში. მიზანი ეს რა არის? ეს არის რეალური, კონკრეტული სურვილი, რომელსაც აუცილებლად უნდა ჩასმა ზუსტად თანამშრომლობას და ეხლა დადგა ეს დრო. აი ნათია ძალიან საინტერესო რაღაცა თქვა, რომ 10 წლის წინ ნონა თანამშრომლობს თავზობდა და ეხლა დადგა ეს დრო. ამიტომ ვიძახი, არასოდეს არ დანებდეთ არაფერს. და ზუსტად ესე უნდა მივყვეთ ნენელა და ზუსტად მოდით აი მიზნის განსაზღვრა მინდა რომ კარგად ჩამოვაყალიბოთ რა არის მიზანი. ეს არის კონკრეტული სურვილი, რომელიც ჩასმულია დროის ჩარჩოში და გადატანილია ქაღალდზე. სანამ ქაღალდზე არ არის გადატანილი თქვენი სურვილი და თქვენი მიზანი, აი ნახეთ, მე სპეციალურად დღეს მოვიტანე ეს რვეული, ეს ბლოკნოტი, ჩემო მეუღლემ ბაჰრეინიდან ჩამომიტანა 2015 წელს. მაშინ რაღაცების წერა არ დავიწყე და დავიწყე 2016 წელს დავიწყე ამ რვეულის შევსება. მაშინ როდესაც გავიგე რომ ორსულად ვიყავი და რაღაცა ეტაპზე რაღაც საქმიანობას ჩამოვშორდი, დავიწყე და ანალიზი დავუწყე ჩემ თავს, ჩემს სურვილებს, ჩემს მიზნებს და დავაწერე აი ესეთი ფრაზა goals and dreams. საიდანაც მიდის ეკო. და უყურეთ, ძალიან საინტერესო ჩამონათვალი მაქვს მოკლედ. და ამ ჩამონათვალში რამდენიმე საინტერესო პუნქტი მაქვს. მე ამ ყველაფერს იმიტომ გიზიარებთ, რომ გაიაზროთ, რომ დღეს რასაც დაწერთ, აბსოლუტურად რეალობა იქნება, მაშინ, როდესაც თქვენ გადაწყვიტავთ, რომ ეს რეალობა იყოს. ამოიცა, აი ყველაზე საინტერესო პუნქტი. აქ რატომღაც მიწერია, რომ საკუთარი კომპანია, რომელიც იმუშავებს მარკეტინგის და გაყიდვების მიმართულებით უძრავ ქონებაში.
აი, უბრალოდ დააკვირდით და მე ამას წინათ მკითხეს, რომ ეს სამაკლერო კომპანია ხართო და დავჯექი და მეთქი არა, ჩვენ მაკლერები არა ვართ. ჩვენ საბროკეროც არა ვართ ჩვეულებრივი, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან სერიოზულ პროექტებს ფუთავთ, საინვესტიციო პროექტებს ვაკეთებთ, სამშენებლო პროექტებს ფუთავთ მარკეტინგულად და გაყიდვებისთვის ვამზადებთ და ასე შემდეგ. ამიტომ მივხვდი და საინტერესო რა არის ისეთ, რო ჩავხედე ჩემს დაწერილ მიზანს 2016 წლის მიზანს ჩავხედე და აღმოჩნდა, რომ 9 წლის წინ მე ეს დამიწერია და ფორმულირება მაშინ მივეცი, როდესაც ვერც კი წარმოვიდგენდი, რომ ამას მაშინ ესე გავაკეთებდი. ეს არის ერთ-ერთი მოკლედ მაგალითი. მე ვეცდები დღეს მაქსიმალურად საკუთარი მაგალითებით ვისაუბრო, იმიტომ რომ საკუთარი მაგალითებით უფრო ადვილია ახსნა შედეგები. შემდეგ გადავდივართ გეგმაზე. უკვე როდესაც ჩამოვწერეთ მიზნები და მიზნებს კატეგორიები აქვთ, მოკლევადიანი მიზანი, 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 შუალედური მიზანი, ამას ყველაფერს შემდეგ სლაიდზე გაჩვენებ. აუცილებელი პირობაა, რომ ეს ძალიან აქტიურად მოკლედ დააფიქსიროთ. და შემდეგ გადავდივართ გეგმარებაზე. გეგმა უნდა იყოს ასევე გაწერილი დროებში. გეგმა უნდა იყოს აუცილებლად გაწერილი ისე, რომ ირმა, მიკროფონი გაითიშა შენი. ბოდიში, ეხლა ჩაირთო? კი. ეხლა კი. ოკეი, ბოდიში თუ კაცრავად. ანუ გეგმაზე ვსაუბრობდი. გეგმასთან დაკავშირებით გვაქვს ესეთი რაღაცა. ჯერ ვხედავთ მიზანს, მიზანში მიწერია მაგალითად 1 წლის ბოლოს, მაგალითად ჩემი საშუალო შემოსავალი, ვთქვათ, უნდა იყოს $10,000, ხო? მე ახლა ესე იგი რას ვაკეთებ? მე ვაკეთებ 1 თვის გეგმას, მერე ვაკეთებ 3 თვის გეგმას, მერე ვაკეთებ 6 თვის გეგმას და მერე ვაკეთებ 1 წლის გეგმას. ანუ მე უნდა მქონდეს ასე ვთქვათ, checkpoint-ები ქვია ამას მოკლედ აი ამ პროცესში, checkpoint-ებს ვეძახით, როდესაც 1 თვის თავზე რა შედეგი უნდა მქონდეს, რომ მე იქ მივიდე 1 წლის ბოლოს. checkpoint-ებით 1 თვის თავზე ვთქვათ, თუ მაქვს რაღაცა კონკრეტული შედეგი, მე ვაფიქსირებ, რომ თუ ის შედეგი, რაც მე დავგეგმე 1 თვის თავზე, მე გამომივიდა 80%-ით, ესე იგი შემდეგ 3 თვეში მე უნდა 20%-ის გადაჭარბებით უნდა დავდო შედეგი იმისათვის, რომ შემდეგი თვეები გავასწორო. სადაც მექნება ჩავარდა გეგმის მიხედვით, მე უნდა ამოვწიო შემდეგ აქტივობაში. ანუ აი ამას რო ვიწყებთ და აი ამ ეტაპზე რო გადავდივართ, უბრალოდ შეუჩერებლები ხდებით და უბრალოდ რაღაც სასწაულების მოხდენა იწყება თქვენს ცხოვრებაში. და რა თქმა უნდა, გეგმის მიხედვით იწყება მოქმედება და ყველაზე რთული აქ აი ამ ამბავში, ყველაზე საინტერესო მინდა გითხრათ, არის მოქმედებები, რომ დაემთხვეს თქვენს გეგმებს. ანუ როგორ აგვაქვს, ხო? ძირითადად სიტუაცია დავგეგმე დღეს, ჩამოწერილი მაქვს რაღაცა გეგმა, უნდა გავაკეთო ეს და ეს, ვთქვათ 10 რაღაცა task-ი მივეცი ჩემ თავს, 10 ამოცანა და ამ 10 ამოცანიდან 5 რო შევასრულე, მივხვდი რომ მე დანარჩენ 5-ს ვეღარ ვასწრებ. ანუ ის დანარჩენი 5-საც წავიდა გადადის მეორე დღეზე და მეორე დღისას ემატება. და ესე, ანუ ეს მე მაგალითად ჩემს საკუთარ თავს ვაძლევ დავალებას დღის განმავლობაში რა მაქვს გასაკეთებელი. მაგ შემთხვევა რომ მაგალითად დავალებებში მივეცი რაღაცებს გაკეთე, რაღაც პრეზენტაცია მქონდა გასაკეთებელი ინვესტორისთვის, იქ შეხვედრა მქონდა ჩასანიშნი ონლაინ, მერე ოფლაინ და რაღაცებს ვასწრებ, მაგრამ რაღაცებს ვხედავ რომ ვერ ვასწრებ. ანუ რაც შემიძლია რომ გადავწიო, იმის გადაწევას ვაკეთებ, რაც შემიძლია რომ პირიქით აქეთკენ ჩამოვწიო, რომ უფრო აქეთ გავაკეთებ დღის პირველ ნახევარში, აქეთ ჩამოვწიო. ანუ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პროცესები ესე მართოთ და ეცადოთ ყოველთვის, რაც გქონდათ გეგმაში დღის განმავლობაში, მოქმედებებით დავადასტუროთ, რომ მე გეგმა შევასრულე და ყველაზე ბედნიერი როდესაც ხართ, როდესაც რაც გქონდა დღის განმავლობაში რეალურად დაგეგმილი, ის გამოგივიდა და ის შედეგი დაიდო. აი ვის ბოლო ერთი კვირის განმავლობაში რომ აი რაღაცა გეგმა გქონდათ, იმოქმედეთ და შედეგი გამოვიდა ისე როგორც ფიქრობდით. ვის გქონიათ ბოლო ერთი კვირის შედეგი მინდა რომ დაწეროთ, აბა დამიწერეთ აქ.
ჩატში მაქსიმალურად მინდა რომ დღევანდელი შეხვედრა გქონდეს ინტერაქტიული. კი ბატონო. აბა ჯერჯერობით 3 ადამიანი ყავს. საერთაშორის მე, ძალიან კარგი ნანა. ძალიან კარგი. მეც, ნინი ძალიან მიხარია. კი ბატონო, ნამდვილად ესეა. მეც აბსოლუტურად თუ არ დავწერე დღის განმავლობაში ჩემი გეგმები, მე აი როგორც გზამკვლევი მჭირდება ხოლმე. ნუ სინამდვილეში მე მაქვს ხოლმე დღის გეგმა, მაქვს კვირის გეგმა, მაქვს თვის გეგმა. ან მოქმედებებიც კი გაწერილი მაქვს სად ვარ, როდის, რომელ საათზე. ანუ ეს დროის მართვაში ძალიან გვეხმარება. ამ საკითხზე კიდევ ვისაუბრებს ჩვენ. ყოველდღე არა, თუმცა კვირის გეგმას წერ ხოლმე, ძალიან კარგი და ვცდილობ რომ მაქსიმალურად შევასრულო ჩემი თავის გეგმა, სხვანაირად, ანუ გეგმის გარეშე ვერ მუშაობ. კი, მე და შენ გევართ ნელი კვამ მიმართულებით, მე ზუსტად მაგას ვაკეთებ. კი ბატონო, ძალიან მიხარია, ერთ ტონზე რო არის გუნდი და ერთ ენერგიაზე და მიხარია რომ პროცესში ვარ მაქსიმალურად და რა თქმა უნდა, მოქმედებები იწვევს შედეგებს და ყველაზე ხშირად, ყველაზე რთულად გადასალახი ეს არის ის, რომ შენ როდესაც გგონია, რომ ყველაზე მეტი გააკეთე, ბევრი დაიხარჯე, ბევრი დრო დახარჯე და ამ დროს ის შედეგი არ დაიდო, რასაც ელოდი. აი ამის გადალახვა არის ერთ-ერთი ყველაზე რთული ეტაპი შემდეგ ეტაპებზე, იმიტომ რომ ვართ ენერგიულები, მიზანდასახულები, გეგმა გვაქვს, ბევრი ვიმუშავეთ, ბევრი ვიმოქმედეთ და ნუ არ არის რა ის შედეგი, რაც მინდოდა. არა, ეს არის სამყაროს გამოცდა. იმიტომ რომ შენ აი ეს უნდა გადალახო. ბევრი რო იმუშავე, ბევრი რო გააკეთე და შენ შეძელი ამ დროს ნებისყოფა გამოგევლინა მაქსიმალურად, გადალახე ემოციურად ესეც და შეძელი შენ თავს უთხარი, არა, ეხლა თუ არ გამომივიდა, ვაგრძელებ იგივე ტემპით, იგივე შემართებით, სანამ იმ შედეგს არ დავდებ, რაც მე მინდა. აი ასეთი ადამიანები მიდიან წარმატებამდე, ანუ წარმატებას სჭირდება ძალიან სერიოზული ნებისყოფა, ემოციური მდგრადობა, ყველაზე ხშირად კიდე რაც უფრო ზევით მივდივართ, რაც უფრო მეტ ადამიანთან გვაქვს შეხება, უფრო მეტი იმედგაცრუება შეიძლება განვიცადოთ მოქმედებების დროს, ურთიერთობების დროს. შეიძლება ძალიან ბევრი ადამიანისგან, ვისგანაც არ ელოდით ხშირად, განსაკუთრებით იმ ეტაპზე, როდესაც რაღაცა ცოტა ზევით ადიხარ, იქ რო გონია შენ სხვანაირად უყურებ რაღაცებს, სულ სხვანაირად ხედავენ ხანდახან ადამიანები და ზოგჯერ ისეთი ადამიანი აკეთებს ისეთ რაღაცას, რაც ჩემთვის ძალიან შეიძლება მომგვრელი იყოს, რომ მაგ დროს ხშირად ეცემიან ადამიანები და რაღაცა ფარხმალს ჩამოყრიან, ხალისი ეკარგებათ, ემოციური მდგრადობა მაგ დროს ყველაზე რთულად შესანარჩუნებელია, მაგრამ აი ზუსტად ამ დროს მნიშვნელოვანია როგორ გადავლახავთ ამ პროცესს ემოციურად. ანუ უბრალოდ უნდა დაველოდოთ ემოციურად, მშვიდად და სხვათა შორის კიდევ საინტერესო პუნქტი არსებობს. უნდა მივენდოთ სამყაროს. უნდა მივენდოთ ღმერთს. მნიშვნელობა არ აქვს, ვინ რას აღიქვავს, იმიტომ რომ სხვადასხვა კონფესიები არსებობს, სხვადასხვა რელიგიები არსებობს, ყველას თავისი რწმენა აქვს, მაგრამ ამ დროს, როდესაც ყველაზე რთული პროცესი მიდის შენ ცხოვრებაში, რაღაცა არ გამოგივიდა როგორც გინდა, აუცილებლად უნდა უბრალოდ დამშვიდდე და ყველაფერი მიანდო სამყაროს. ამ დროს საოცრებების და ასე ვთქვათ, მოხდენა იწყება თქვენს ცხოვრებაში და მე ზუსტად ვიცი, რომ ამ ეტაპზე უკვე ვინც გადავა, სულ სხვანაირ შედეგებს მიიღებს. და ამიტომ უკვე პირველი წარმატება, მთავარი წარმატება ის არის, როდესაც მიხვდები, რომ უბრალოდ სამყაროს მიენდე, შენი მაქსიმუმი უნდა გააკეთო. ეს არის შენი მთავარი დავალება. რომ შენ მაქსიმუმს აკეთებ, ემოციურადაც, ფიზიკურადაც, მენტალურადაც, დანარჩენი მიანდე სამყაროს. საოცრებები იწყება ამ დროს. გადავიდეთ შემდეგ სლაიდზე.
ხო, ეგ დამშვიდება რთული, თორემ მე მიენდობი სამყაროს, ხო? ეს არის ძალა, რომელზეც უნდა ყველაზე მეტად ვიმუშაოთ. ყველაზე მეტად ამაზე უნდა ვიმუშაოთ. დღეს თქვენთვის პატარა სურპრიზი მაქვს, სურპრიზი რა, საჩუქარი პატარა. გაგიკეთეთ ძალიან საინტერესო მედიტაცია, რომელიც დღის ბოლოს უნდა გააკეთოთ ხოლმე, რომელიც ძალიან საინტერესოდ მე პირადად მეხმარება და რაც ეს დავიწყე, ძალიან საინტერესო შედეგები წამომივიდა. აი, როგორ განსაზღვროთ მიზანი, აი ესეთი გეგმა. მე ამას წინათ რამდენიმე გუნდთან შეხვედრა მქონდა ზოგი ესწრებით კიდევაც, მაგრამ ვინც არ ესწრებოდა იმათთვისაც, კარგი იქნება რომ შევახსენოთ და უბრალოდ ვინც ესწრებოდა შევახსენოთ, ვინც არ ესწრებოდა გავუზიაროთ ეს მეთოდი. მოკლედ, პირველ რიგში რომ დავიწყოთ განსაზღვრული მიზნის, ასე ვთქვათ, გამოვლენა, რომ გავიგოთ რა გვინდა სინამდვილეში, აუცილებელი პირობა არის დავიწყოთ ჩვენი სურვილების ჩამოწერა. 15 სურვილს ვიძახი ხოლმე და ხშირ შემთხვევაში არის და ვაწყდები იმ პროცესს, რომ 15-მდე ვერადიან, 15-მდე ვერადიან სამწუხაროდ ხოლმე ადამიანები, მაგ მე მქონდა პირველად ეგრეთ შემთხვევა, როდესაც პირველად ეს პრაქტიკა დავიწყე, 15-მდე ასვლა ძალიან გამიჭირდა და ვერ ვიგებდი მეთქი ეს 15 სურვილი ესეთი კონკრეტული როგორ ჩამოვწერო და ასე შემდეგ. ამიტომ ეს საკმაოდ სერიოზული სამუშაო იქნება, რომ ახვიდეთ 15 სურვილამდე. მერე ვიწყებთ ანალიტიკას თითოეული სურვილის რა მიხარია, რა არის მართლა ჩემი, რა მინდა რას გრძნობ რეალურად, აი მაგალითად ეს რომ მექნება ამას რომ მივიღებ, რა არის ეს ჩემთვის, ემოციურადაც, მენტალურადაც, ფიზიკურადაც რაც მივიღებ, ეს ფინანსურად და ასე შემდეგ. ბევრი ნიუანსი უნდა გადავახარშოთ. ამის შემდეგ ამ 15-დან აი ამ ანალიტიკის საფუძველზე უნდა ამოვარჩიოთ 10. რაზეც გიფიქრია უფრო მეტად. მერე 10-დან აუცილებლად უნდა ამოვარჩიო 5, ყველაზე მნიშვნელოვანი ამ 10-დან, ყველაზე ახლოს რაც არის, რაც ყველაზე მეტად გამოტივირებს ისეთი 5-დან უყურეთ რას ვაკეთებთ. 5-დან 2 იქნება მოკლევადიანი მიზანი, იმიტომ რომ 5-მდე თუ მივიდე, ეს 5 უკვე არის ძალიან მნიშვნელოვანი შენთვის და აქედან უკვე იწყებ გადათამაშებას დროების მიხედვით. 5-დან 2 აუცილებლად იქნება მოკლევადიანი მიზანი, ანუ 3 თვეში, 6 თვეში, 1 წელიწადში რა მინდა გავაკეთო. ანუ უყურეთ 1-დან 3 წლამდე შეიძლება იყოს, უკაცრავად 1-დან 3 თვემდე შეიძლება იყოს და 6-დან 1 წლამდე შეიძლება იყოს. ანუ პირველი მიზანი პატარა, ყველაზე მოკლევადიანი იქნება 1-დან 3 თვემდე, მეორე მოკლევადიანი მიზანი იქნება 6-დან 1 წლამდე. ეს განსაზღვრეთ, ეს პირველი 2. შემდეგ ამ 5-დან 2 რო ესე განსაზღვრეთ, 5-დან დაგვრჩა 3. ეს 3 კიდევ უფრო რაღაცა უფრო დიდია, უფრო გრანდიოზულია, შესაბამისად, ბოლო 3-დან უნდა განსაზღვროთ აუცილებლად 3 მიზნის პერიოდები, დროები. 3-დან 5 წლამდე უნდა მქონდეს მიზანი, 10-დან 20 წლამდე უნდა მქონდეს მიზანი და გამოდის მერე ცხოვრების მიზანი. აი, დღეს ახლა მე ერთ-ერთ მიზანზე ვმუშაობ თქვენთან ერთად, რომელიც 10 წლის წინ დავისახე. ხვდებით ხო, საით შეიძლება მიდიოდეს ადამიანი. 10 წლის წინ დასახულ მიზანთან შეიძლება თავისუფლად მიხვიდე, იმიტომ რომ თუ სწორად მიდიხარ პროცესებში. და გადავიდეთ შემდეგ პუნქტზე, განსაზღვროთ მოტივი. მიზნების მოტივის განსაზღვრა არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ როდესაც ვარჩევთ ამ მიზნებს, ხო, დავიწყოთ ახლა მათი მოტივების განსაზღვრა. რატომ ავირჩიე მაინდამაინც ეს მიზანი? ანუ ამ მიზნის მიღწევით მე მივაღწევ რას ვიღებ? სულიერ სიმშვიდეს ვიღებ, საზოგადოებრივ აღიარებას ვიღებ. მე ესენი ქვემოთ ამ თეთრ კუბიკებში ჩაგიწერეთ მაგალითები, მაგრამ რა თქმა უნდა ეს ანალიზი თავიდან ბოლომდე თქვენ უნდა გააკეთოთ, იმიტომ რომ ეს არის მე თქვენ ახლა გაძლევთ ძალიან დიდ სამუშაოს
ეხლა ჩანაწერებს აკეთებთ, მაგრამ ეს ყველაფერი მე უნდა დაჯდეთ საკუთარ თავთან იმუშაოთ ძალიან მაგრად, რომ ყველაფერი ამუყაროთ და აი ამ ამუყრის დროს ბევრჯერ ისეთი რაღაცები ამოიყრება, რაზეც ხანდახან ჩვენ ისეთი ტემპით ვცხოვრობთ, რომ ფიქრის დრო არ აგვაქვს. მე მაგალითად ჩემ თავს მივეცი ესეთი როგორ ვთქვა, პირობა, რომ დღეში 1 საათი უნდა ვაჩუქო ჩემ თავს, ჩემი თავის ანალიზისთვის. და ეს 1 საათი არის ძილის წინ. ძილის წინ 1 საათი მე ჩემთან ვარ, ყველაფერი ითიშება, ყველას ვეთიშები, ოჯახის წევრებს ყველას და აი ვარ ჩემ თავთან და მაგ დროს თავარი ანალიზი იწყება. რა მინდა საით მივდივარ, რისთვის ვაკეთებ. შემდეგი პუნქტი არის რა უნდა გავაკეთო მათ მისაღწევად, რას ვცვლი ჩემს ცხოვრებაში. ანუ გავაკეთოთ ვიზუალიზაციის დაფა. მე ეს პირველ წინა ტრენინგზეც მოკლედ გითხარით ამის შესახებ, მაგრამ ეხლა ძალიან ისე აქტიურად გეტყვით. ვიზუალიზაციის დაფაზე აუცილებლად გავაკეთოთ ესეთი რაღაცა, ზუსტად როგორი გინდათ, რომ თქვენი ცხოვრება იყოს. აქ საუბარი არ არის მხოლოდ სახლზე, მანქანაზე, რაღაც შენაძენზე, ან მოგზაურობაზე. აქ თავისუფლად შეიძლება ვიღაცამ აიღოს ბედნიერი ოჯახი, შვილები, არ ვიცი, განსაკუთრებული ადგილები, სადაც გინდათ იყოთ და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი რამ შეიძლება აღმოაჩინოთ, რაც გინდათ, რომ თქვენ დადოთ ამ ვიზუალიზაციის დაფაზე. ვიზუალიზაციის დაფა სასურველია იყოს თქვენს სამუშაო ოთახში, სადაც მარტო რჩებით ხოლმე, ეს შეიძლება იყოს სახლში, ან მაგალითად სამსახურში. ან უბრალოდ სამსახურში იყოს, მაგრამ აუცილებლად იყოს ისეთ ტერიტორიაზე, სადაც ხშირად დაინახავთ. მაგალითად, ჩვენ ოფისში გავაკეთეთ ვიზუალიზაციის დაფა, სადაც გამოვაკარით მოგზაურობის ადგილები, სად გვინდა წასვლა. და ხშირად იქით შევიხედებით ხოლმე სულ ყველა ერთად. ეს არის კოლექტიური ვიზუალიზაცია, ანუ გუნდური ვიზუალიზაცია კეთდება მაგ დროს და ესეც ძალიან საინტერესო არის. ზოგი მოვიდა ახალია ოფისში და არც კი იცის, რომ ეს სპეციალურად არის გაკრული, რომ ხშირად დაინახოს ერთი და იგივე სურათი იმისათვის, რომ მე ეს ერთად, ასე ვთქვათ, მივიღოთ ყველამ. კი, შეიძლება ნაწერიც იყოს, მაგრამ ვიზუალური ეფექტი რო გამოგივიდეთ, ჩემი რეკომენდაცია არის, მაგალითად მე ვიზუალიზაციის დაფას როგორ ვაკეთებ, ტექნიკური ნაწილი არის ძალიან ისეთი. უბრალოდ სურათები ამოიღეთ Google-დან, მოძებნეთ, რა სურათები გინდათ, ადგილები, სახლი, მანქანა, აი ეს ურთიერთობები, როგორი გინდათ და ასე შემდეგ და ეს ყველაფერი მე ადექით და სადაც მოგიხერხდებათ, ერთ პაპკაში შეინახეთ და მე ან ფლეშკით წაიღეთ ან Android-ებზე ამოეჭდეთ. კი ბატონო, ანუ ეს ერთი ტექნიკური ხრიკი გასწავლეთ ვიზუალიზაციის დაფისთვის. მერე შემდეგი გავაკეთოთ სამოქმედო გეგმა, ყოველდღე ერთი და იგივე მოქმედებები, რასაც მოაქვს შედეგი. აი, პირველი ესეთი ამბავი შეიძლება დაგვიმართოს ტონის კლების დროს, როდესაც ყველაზე კი ბატონო, Pinterest-დან შეიძლება გადმოწეროთ ნებისმიერი საიტიდან, რომელიც თქვენ გიადვილებთ რაღაც პროცესებს, ყველაფერი შეგიძლიათ გამოიყენოთ. უბრალოდ ერთი საკითხი არის ის, რომ შეგიძლიათ რაღაცა ისეთი მოქმედება, რომელიც მანამდე არ გამოგდიოდათ, რომ ყოველდღე გაგეკეთებინათ, აი ესეთი მოქმედება ჩამოწეროთ და ყოველდღე ერთი და იგივე მოქმედება ახორციელოთ. მაგალითად, რაღაცის აკრძალვათ საკუთარ თავს შაქრის აკრძალვა, ამ შაქარს აღარ ავჭამ. აი მაგალითად, წყლისმა 1 ლიტრე წყალი უნდა დავლიო აუცილებლად ყოველდღე, რომ რაღაცა შეიცვალოს ჩემს ორგანიზმში. აი წონის კორექციაზე და ჯანმრთელობაზე ვინც გადადის და ასე შემდეგ. და ანალოგიურები შეიძლება გაკეთდეს საქმესთან მიმართებაში. გააჩნია რას აკეთებთ თუ გაყიდვებში ხართ, მაგალითად, გამოყავით 1 საათი, როდესაც უნდა მოიკითხოთ თქვენი პოტენციური კლიენტები და ვისაც უკვე შეთავაზება გააკეთეთ. აი 1 საათი სპეციალურად გამოყავით, იმ დროს არავის არაფერს არ პასუხობთ, ერთადერთი იმ კონკრეტულ ადამიანებთან მუშაობთ და ასე შემდეგ. ანუ ძალიან ბევრი მეთოდია ამ საკითხებზე, მე ნელ-ნელა კიდევ დაგიბრუნდებით, ბევრ საინტერესოს მოგიყვებით.
ნონა ბოლო უნდა წამეკითხა თუ შეიძლება. მე დაგეგმე პატარ-პატარა გამარჯვებები შენი მიზნებისკენ მიმავალ გზაზე. აი ეს იცით როგორი რაღაცაა, საკუთარი თავის მოტივაცია არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ სულ ყოველთვის გარე მოტივაციას ვერ მივიღებთ. აუცილებელი არის თვითმოტივაციისთვის რაღაც პატარ-პატარა წერტილები დავსვათ. ამიტომ აი აქ დაგიდეთ შედეგების მიღების შესაძლებლობა, ანუ გეგმა ხო დავსახე მაგალითად რაღაცა -5 კილოგრამი, ჩემი შემოსავალი გავზარდო 10%. აქ ეს ყველაფერი მაგალითებია, რა თქმა უნდა, თქვენი მიზნები და შედეგები გაქვთ, მაგალითად შაქრის მიღების შეწყვეტა. მე ხამ შაქარს რატო ვახსენებ? შარშან ეს რაღაც ესეთი სტრესის ფონზე უცებ ესეთ ავარიაში მოვყევი ოჯახთან ერთად და დამიდგინდა დიაბეტი და ანუ მე ადამიანი რომელსაც ძალიან უყვარდა ტკბილეული უცებ აღმოჩნდი ძალიან დიდ გამოწვევის წინაშე რომ უნდა შაქარი ამეკრძალა ჩემი თავისთვის და ეს ითვლება ჩემს ერთ-ერთ გამოწვევად დღემდე რომ პერიოდულად აი ხელი რო წამოსწევ მერე აბსოლუტურად ახლიდან ვიწყებ ხოლმე ამაზე მუშაობას. ამიტომ ჩემთვის ეს რო აი Halbe Stunde nur nicht kommen. ნონა შენი ხმა ისმის. ანუ როდესაც ესეთ რაღაცას საკეთებთ, პატარ-პატარა გამარჯვებით, ერთი თვე რო უკვე გამომივიდა და არ მივიღე შაქრიანი არაფერი, ჩემს უკვე პირველი გამარჯვება. ანუ აი ესეთი ნიუანსები აუცილებლად გავითვალისწინოთ. შემდეგი პუნქტი, გადავიდეთ შემდეგ სლაიდზე. რა რესურსები მაქვს მიზნის მისაღწევად? ანუ გავაკეთოთ საკუთარი თავის SWOT ანალიზი. მანამდე თუ გაგიკეთებიათ SWOT ანალიზი, თუ იცით რას ნიშნავს, SWOT-ი მაგალითად ესე რომ გადავთარგმნოთ, პირდაპირ აი აქ ქართულად გაგიკეთეთ, ეს არის 4 პუნქტი. ბიზნესში ამას ძალიან ხშირად იყენებენ ხოლმე ბიზნესის SWOT ანალიზისთვის, მაგრამ ძალიან საინტერესოდ მუშაობს პიროვნების SWOT ანალიზისთვის, ანუ პირადი SWOT ანალიზი უნდა გავაკეთოთ. უნდა ჩამოწეროთ, აი ყურეთ ესენი სულ სამუშაოებია თქვენთვის, ყველაფერს ამას იწერთ. უნდა ჩამოწეროთ ეს 4 პუნქტი თქვენ თავთან დაკავშირებით. ანუ პირველი ეს არის ჩემი ძლიერი მხარეები. აუცილებლად ჩამოწერეთ რა არის თქვენი ძლიერი მხარეები. შემდეგ ჩემი სუსტი მხარეები. შემდეგ რა შესაძლებლობები მაქვს დღეს? აი რა შესაძლებლობა ჩამივარდა ხელში? სადავა რას ვაკეთებ, რა შემომთავაზეს, რა მოხდა ჩემს გარშემო? ეს აუცილებლად ჩამოწერეთ. რა საშიშროებას ვხედავ? ანუ რისი მეშინია, რის გამო შეიძლება მე შევიკავო თავი მოქმედებისგან? აი ესენიც აუცილებლად ჩამოწერეთ. ეს არის საოცარი ანალიტიკა საკუთარი თავის, რომელიც მოგცემთ შესაძლებლობას, რომ თქვენი თავი ახლიდან გაიცნოთ. იმიტომ რომ აქაც წერთ ისეთ რაღაცებს, რაზეც აქამდე აი დრო არ გვაქვს სინამდვილეში რომ ამაზე ვიფიქროთ ხოლმე, მაგრამ ამ ყველაფერს რომ დაინახავ სად არის შენი სუსტი მხარეები, მაგრამ ხედავ რომ ძლიერი მხარეებით ძალიან ბევრი გაქვს, შენ ამ ძლიერ მხარეთ ეჯახები შენ სუსტ მხარეს. ამ ორ რაღაცას ერთმანეთს რო აჯახებ სწორი გაგებით, ცდილობ რომ ეს სუსტი მხარე ნელ-ნელა გადალახო. მაგალითად მე სიმაღლის შიში მქონდა წლების განმავლობაში და საბაგიროზე ვერ ვჯდებოდი და საოცარი ამბავი მოხდა. ტურისტულში დავიწყე მუშაობა, ერთ-ერთ ძალიან დიდ საერთაშორისო ტურისტულში და იქ გავხდი საოპერაციო დეპარტამენტის უფროსი, მაგრამ მოხდა ესეთი რაღაცა, რომ მომიხდა VIP სტუმრებთან ერთად ვახშამზე და მოკლედ სასეირნოდ წასვლა ჩვენს ქალაქში. აქ პროგრამაში გვაქვს, რომ უნდა დავჯდე მოკლედ აი ამ საბაგიროზე და ეს თქვენ არიცით აქ ჩემ თავში რა ხდება. სხვა დროს ყველგან გავჭედე, რომ ვერ დავჯდები საბაგიროზე, მეშინია რაღაცა, მაგრამ ეს ისეთ სიტუაციაში ვარ, ვამად წინ ხო ვერ დავიწყებ, რომ მე არ დავჯდები საბაგიროზე. ანუ თქვენ ვერ წარმოიდგენთ მაგ დღეს რა მოხდა. ანუ მე ჩემ თავს ვთხარი, რომ მე ვარ პროფესიონალი, ჩემი საქმის პროფესიონალი, ვარ ძალიან კარგი მენეჯერი და აი ეს ხალხი ახლა ჩემზეა მობარებული და მე ეს ხალხი უნდა ავიყვანო მოკლედ რიყალაზე, გადმოვახედო იქიდან და მშვიდობით უნდა ჩამოვიყვანო. ეხა ამისი დრო არ არის, რომ ეს დამემართოს. ესე იგი, ისე მშვიდად ავედი ამ ფიქრებით და ისე მშვიდად ჩამოვედი აი ამ პასუხისმგებლობის შეგრძნების საფუძველზე, რომ დღეს ძალიან მშვიდად ავდივარ და ჩამოვდივარ ამ ტერიტორიაზე.
აი იმ წუთას რაღაცა ტვინში გადატრიალდა, მივხვდი რომ თურმე შემილი არაფერიც ისეთი არ არის და რა პანიკებში ვარდები და გაიარა. აი ლიფტის შიში მქონდა და გადავლახეო. ზუსტად აი ხა ახალ ბინაში გადმოვედით და მქონდა შემთხვევა რომ ვისთან ერთადაც ამოვდიოდით პირველად ბინის სანახავად, მოკლედ აღმოჩნდა ისე რომ ლიფტი ახალი ასე ვთქვათ ჩასმული იყო და მეც მეგონა რომ ამ ლიფტებთანაც მაქვს ცოტა რაღაც დისკომფორტი და მოკლედ რო გვითხრეს რომ ლიფტი ახალი ჩასმული იყო, ცოტა შევიმშოვნე, მაგრამ მაინც ნუ შემოვედი. გაიჭედა ლიფტი მესამესა და მეოთხე შორის და ეს გოგონა ვისთან ერთადაც ვიყავით, ისე დღეში ჩაგვივარდა, ვერ ვასულიერებდი, რომ საერთოდ დამავიწყდა ჩემი თავი. და მაგ დროსაც კიდევ ერთხელ გავიაზრე, რომ თურმე რამხელა ძალა მემატება, როდესაც სხვაზე ვიღებ პასუხისმგებლობას იმ პროცესში და ამ დროს იხსნება ყველაფერი. ხო და ეს ლიფტი მეც არ მიყვარს და ცებს ვერ ვიტან, მეტროც არ მიყვარს. ხო, მაგრამ აი ძალიან რაც არ გიყვართ, ეცადეთ გადალახოთ. მე მქონდა შარშან ესეთი საინტერესო შემთხვევა, ჩემი მეგობარი წავიდა იტალიაში, მე მგონი დღესაც გვესწრება ნინო გოგლიძე აქ და მითხრა რომ პარაშუტით უნდა გადმოვხტეო რა. ანუ იმდენად განვიცდიდი რომ ის უნდა იქიდან გადმომხტარიყო, უბრალოდ დავურეკე უთხარი, არ მითხრა რომელ დღეს უნდა გადმოვხტე, თქო, იმდენად წარმოვიდგენდი რომ ის ჰაერშია როდის ჩამოვა დაბლა, ნუ მე თვითონ ნერვიულობდი. მაგრამ ეს ყველაფერი უნდა ვიმუშაოთ რა საკუთარ თავზე მაქსიმალურად და მაგის მერე ეგ ამბები რო იყო, მერე ჩემს მეუღლესთან ერთად გამომივიდა ისე რომ ზიპლაინზე ვიჯექი, აქაც გადავლახეთ. ანუ ეს ყველაფერი არის სამუშაო მოკლედ. ყველაფერი იმიტომ ხდება, რომ რაღაცა დაგანახოთ. ანუ ეს SWOT ანალიზი აუცილებელია, როგორც შევთანხმდით, მე ყველგან ჯგუფში გდავდებ აი ამ სლაიდს და ეს სამუშაო მასალა გეძლევათ ფაქტიურად სახლისთვისაც. გადავედით შემდეგ სლაიდზე. და საინტერესო სლაიდი გამოგვივიდა და აი აქ მოდი ახლა ერთად მე ამას ვეძახი USC-ს. ანუ უნიკალური სავაჭრო წინადადება. ეს არის, როდესაც ბრენდის შეფუთვას აკეთებ რა. მე ხა როგორც ბრენდინგის მენეჯერი ისე ვუყურებ ხოლმე რაღაცები გადამაგ მეტაფორულად. როდესაც შენ თავს ეკითხები, ვინ ვარ მე? ამაზე პასუხის გაცემა არის ძალიან საინტერესო. ისევე როგორც ბრენდზე იტყვი, აი მაგალითად ეს კომპანია რას აკეთებს, ვინ არის ეს კომპანია, როგორი კომპანია არის, სანდო კომპანია მაგალითად. ქმნის საოცარ შეთავაზებებს, მომსახურებებს. ეს კომპანიაზე ხო შეგვიძლია ლაპარაკი. ანალოგიურად საკუთარ თავზე. ვინ ვარ მე? მე ირმა ელბაქიძე ვარ ადამიანი და ეხლა იწყება თქვენ თავს დაუსვით ეს კითხვა. აი ნონა მაგალითად, ვინ არის ნონა? თავის თავს ეკითხება. ადამიანი, რომელიც არის ბედნიერი, კეთილი, მოსიყვარულე, სხვებზე მზრუნველი, ანუ ტვინში დაიწყეთ თქვენ თავზე ლაპარაკი და ფიქრი, როგორი ხარ სინამდვილეში, რას აკეთებ, რას გრძნობ შენ თავთან მიმართებაში, როგორია. ორი როგორი ადამიანი ყავს ჩვენ. ერთი ადამიანი, რომელსაც ვხედავთ ჩვენ როგორები ვართ და მეორე ადამიანის სახე, რომელსაც ხედავენ სხვა ადამიანები. იმიტომ რომ აღქმის უნარები ბოლო ორ კვირაში კიდევ და კიდევ დაგვიმტკიც და მეც და ჩემს რამდენიმე მეგობარს, რომ აღქმის უნარი აბსოლუტურად სხვანაირი არის ერთი და იგივე ადამიანთან დაკავშირებით. ერთი და იგივე ადამიანი იძახის ერთი და იგივე ფრაზას, ერთი და იგივე საკითხზე, სამი ადამიანი უსმენს და სამივე ადამიანმა სხვადასხვანაირად გაიგო ეს ფრაზა. და შეიძლება თვითონ რაც თქვა, ამაში კიდე სხვა რაღაცა იგულისხმა. ანუ ეს ყველაფერი ესე რო ხდება, ადამიანის აღქმაშიც ესეა. ამიტომ ჯერ პირველ რიგში მოდით განსაზღვროთ ჩვენთვის, ჩვენი თავისთვის ვინ ვართ ჩვენ. ანუ აქედან იწყება საკუთარი თავის რწმენისკენ გადადგმული ნაბიჯები. ჩვენი თავის რწმენა არის ყველა შედეგის, ყველა წარმატების, ყველა გამარჯვების მთავარი საწინდარი და პირველი ნაბიჯი. პირველი ნაბიჯი რეალურად არის ის, რომ დავიჯერო, რომ მე ეს შემიძლია, რომ მე ეს ძალმის.
მერე აუცილებლად გავწეროთ. ეს ყველაფერი ხედავთ სლაიდებზე ისეთი ინფოები გვაქვს, რომ თქვენ ეს ყველაფერი უნდა წეროთ სახში, ამაზე მაგრად უნდა ვიმუშაოთ. აქამდე რა მიღწევები მაქვს ცხოვრებაში? აი რას მივაღწია ცხოვრებაში? ვინ გავხდი, რა გავხდი? მე დედა გავხდი, ერთ-ერთ ჩემს უდიდეს მიღწევად ცხოვრებაში ამ სამყაროში მოაჩნია, რომ დედობის ღირსი გამხადა სამყარომ. ვარ მეგობარი ვიღაცის, რაღაცა შემილია რომ გავაკეთო სხვისთვის დავეხმარო, ან ბევრი რაღაცა უნდა ჩამოწეროთ. მიღწევები ასევე, კარიერული მიღწევები თუ გვაქვს რამე ისეთი, რაც მინდა რომ ავღნიშნო, აუცილებლად დაწერეთ. მიღწევები მაგალითად ურთიერთობებში ადამიანებთან ყველაფერი ჩამოწერეთ. იმიტომ რომ იამაყეთ საკუთარი თავით. ოღონდ ეს იამაყე რა თქმა უნდა იყოს ჯანსაღი, ჯანმრთელი. რამდენი წარუმატებლობა მქონდა აქამდე? აი ამას მე თვითონ როდესაც წერდი, გაოგნებული ვიყავი, რომ ჩემ თავს ესეთი კითხვა დაუსვი, მეთქი ამდენს რანაირად გაუძლო ჩემმა ემოციურმა მდგრადობამ აქამდე როგორ მოვედი. მაგრამ ეს არის ძალიან საინტერესო რამ. ყველა წარუმატებლობაში თუ ხედავთ გაკვეთილს და ვცდილობთ, რომ ყველა წარუმატებლობიდან აბსოლუტურად მივიღოთ გაკვეთილი, შევისწავლოთ, დავფიქრდეთ, ეს რატომ მოხდა ჩემთან, აუცილებლად მეტი შედეგის დადებას შევძლებთ ყველაფერში. რა მეხმარებოდა სირთულეების გადალახვაში? რა თვისებები გეხმარებათ სირთულეების გადალახვაში? ჩამოწერეთ. ნებისყოფა მაქვს კარგი, ანალიტიკური გონება მაქვს და ადვილად ვხვდები, როდის გავჩერდე და როდის ვიყო უფრო მეტად მიმწოლი რაღაც საკითხებში. მაგალითად, რა ვიცი, ძალიან ბევრი რამის ჩამოწერა შეიძლება აქ. ასევე ჩამოწერეთ სირთულეების დროს, რამდენად შეგიძლიათ აი აქ სიმშვიდეს, აქ დამიწერეთ, რომ სიმშვიდის შენარჩუნება ყველაზე რთულიაო. აი რამდენად შევძელი რამდენიმეჯერ, როცა შეუძლებელი იყოს სიმშვიდის შენარჩუნება და შევინარჩუნე, ეს ყველაფერი ჩამოწერეთ. შემდეგი მეხუთე ნაბიჯი ეს არის რა ჩვევები გამოვიმუშავე, რაც მეხმარება ცხოვრებაში. ყურეთ, რა მეხმარება ცხოვრებაში იმისათვის, რომ უკეთესად ვაკეთო ის, რასაც ვაკეთებ. და შემდეგ, რა ჩვევების და უნარების გამომუშავება მჭირდება. ესეც ერთ-ერთი ანალიზი არის საკუთარი თავის. ანუ რაღაცა უკვე გამომდის, მაგრამ რაღაცაზე ვმუშაობ, რომ გამომივიდეს. ეს მთლიანად სამუშაო პროცესი არის. მაგალითად, პატარა ბავშვი ფეხზე რო გაივლის, ეცემა და დგება, ეცემა, დგება. მან არ იცის შიში, მან არ იცის კომპლექსები, მან არ იცის, რომ ვიღაცა დაცინებს, რაღაცას გააკრიტიკებს, არ აინტერესებს, უნდა რომ გაიაროს და რამდენჯერაც დაეცემა, იმდენჯერ ადგება. მიხოხდება, მერე კედელს ხელს მოკიდებს, რაღაცას სწავლებს ხელს, ადგება, ისევ გაივლის. ანუ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი მაგალითი იმისა, ცხოვრებაში ჩვენ როგორები უნდა ვიყოთ. მაგრამ მერე რა ხდება? დროთა განმავლობაში ეს პატარა ბავშვი რო იზრდება, ესმის საზოგადოებრივი დოგმები და ჩარჩოები. ეს ესე არ უნდა იყოს, ის ესე არ უნდა გაეკეთებინა, ეს იქ რო წახვიდეს საშიშია, ეს არ შეიძლება და ეს დოგმები ნელ-ნელა ამ უნარს, რომ ნებისმიერ შემთხვევაში ადგები წახვალ, ამ უნარს გიკნინებს. და შენი მიზანია, რომ ეს უნარი მაქსიმალურად გამოაღვიძო. აი ამ დროს იწყება შენი თავის რწმენის მაქსიმუმამდე მიყვანა. შემდეგი ნაბიჯი გადავიდეთ, ნანა. საკუთარ თავდაჯერებულობაზე მუშაობა, მედიტაცია და გონების ვარჯიშები. ეხლა გადავდივართ ასევე ძალიან საინტერესო ეტაპზე. თუ ხედავთ დღევანდელი ტრენინგი არ არის მონოლოგის სახით და რაღაცებს არ ვლაპარაკობ ისე, რომ უბრალოდ ვლაპარაკობდე, თითოეული სლაიდი ეს არის სამუშაო დავალება და სლაიდებს, როდესაც მიიღებთ, უნდა უბრალოდ დაჯდეთ სლაიდთან ერთად და იმუშაოთ მერე ბლოკნოტში. ეს არის ძალიან სერიოზული სამუშაო პროცესი. ჩვენ უფრო მეტად workshop ნაწილში ვართ ახლა და ამიტომ მონოლოგები ფაქტიურად ჩვენს ტრენინგებზე ნაკლებად იქნება თავიდან ბოლომდე workshop ნაწილი. საკუთარი თავის სიყვარული.
საკუთარი სხეულის სიყვარული, ჩემი გადაწყვეტილებების ანალიზი, სხვებთან კომუნიკაციის ანალიზი. 4 პუნქტი გვაქვს გაწერილი აქ. და ძალიან ბანალურ კითხვას დავსვავ. ვის გიყვართ საკუთარი თავი და აი ახლა დამიწერეთ პლუსები. ხანდახან. აი ნახეთ, წამოვიდა ახლა ესეთი ამბები. წავიდა პლუსები და მინუსებიც დამიწერეთ. თაკომ მინუსი დაგვიწერა, თამთან პლუსი. ნარცისი ვარ, კი ბატონო, პლუსი, პლუს მინუსი, ხათოსთან. ვის უყვარს საკუთარი თავი? ძალიან ბანალურია, მაგრამ ძალიან ხშირად ვაწყდებით ხოლმე სხვადასხვა პასუხებს. საკუთარი ხშირად სხვების ინტერესებს უფრო წინ ვაყენებ. ნელიკო მესმის, ძალიან მიყვარს, ხან კი ხან არა. საჭიროა აფასებდე შენს თავს. კი, საჭიროა აფასებდე შენს თავს. საკუთარი თავის სიყვარულით იწყება ჩვენი თავის რწმენა. თამნა რაც დრო გადის მეტად მიყვარდება. დიანა მინუსი და პლუსი, არ ვიცი რა იგულისხმება სიყვარულში. საინტერესოა, ქრისტი მიყვარს, მაგრამ ზოგჯერ სხვას უფრო ვაყენებ წინ, რას გულისხმობთ? საკუთარი თავის სიყვარულშიც რას გულისხმობ? აი ბოლოს როდის ჩაიხედეთ სარკეში და თქვენ თავს უთხარით, რომ ძალიან გიყვართ. რომ ძალიან კარგი გოგოა, ძალიან კარგი ბიჭია, ყველაფერი კარგად გამოზდის. არასდროს. აიყურეთ საკუთარი თავის სიყვარული, ეს არის იმ ჭურჭელის სიყვარული, სადაც ყველაზე დიდი ენერგია ჩავიდა თავის დროზე და სამყარო მოგცა შანსი, რომ შენ ყოფილიყავ ისმიც ხარ. არასდროს არ მithქვამს. ყოველ დღე მას ვაკეთებ, არ ვაფასებ საკადრისად, მე ის მსიამოვნებს თუ სხვა მეტყვის. სხვა სანამ გეტყვით, თქვენ უნდა უთხრათ საკუთარ თავს. რა თქმა უნდა, სხვა რო გეტყვით, ძალიან სასიამოვნო არის, მაგრამ სხვამ რო დაინახოს თქვენი ფასი, ჯერ თქვენ იწყებთ თქვენი თავის სიყვარულს. სულ ვამხნევებ ჩემ თავს, რაც მე ემიგრანტი ვარ, ჩემთვის საუბარი ძალას მაძლევს. ემიგრანტებს ჩემი განსაკუთრებული მხარდაჭერა და აი თქვენთვის ზუსტად ყველაზე მეტი სამუშაო აი დაწერა რომელიღაცამ რო ადრე უფრო მიყვარდა ჩემი თავი. არა, თქვენ საოცარ საქმეს აკეთებთ, თქვენ საოცრებებს ახდენთ ემოციური მდგრადობის ნაწილში, უძლებთ იმას, რომ თქვენი ოჯახების გვერდით არ ხართ და იქიდან ყველა მხარდაჭერას უკეთებთ თქვენს ოჯახებს, მაგრამ არასოდეს არ დაგავიწყდეთ საკუთარი თავი, იმიტომ რომ თქვენ ხართ მთავარი ამ ცხოვრებაში. თქვენ უნდა იყოთ ბედნიერი, თუნდაც დღის განმავლობაში 5 წუთიანი ბედნიერება უნდა აჩქოთ საკუთარ თავს. თეორიულად კი, პრაქტიკაში ვიჭრები, თუნდაც ჯანმრთელობისთვის მავნე მოქმედებებს ჩავდივარ, ჩემი ძველი მე დამალულია და ეგო მართავს მე. დღეს ვუთხარი ჩემს თავს ეგ ყველველივე. კი ბატონო, საკუთარი თავი თუ არ გიყვარს, ვერავის შეიყვარებ. კი ბატონო, მარიამ მაგაშიც გეთანხმები. ყველაფერი იწყება საკუთარი თავის სიყვარულით. აი აქ დაგიწერეთ საკუთარი სხეულის სიყვარულით. საკუთარი სხეულის სიყვარული რას ნიშნავს, იცით? ძალიან ხშირად მაგალითად ჩვენ ის ერი ვართ, რომელიც თუ ძალით არ წაივიყვანეთ ექიმთან, რომ უკვე გადადებული არის ჯანმრთელობით, მანამდე არ მივა, არ შეემოწმება. მე მესმის აქ ფინანსების საკითხიც არის ხოლმე ხშირ შემთხვევაში, მაგრამ არის შემთხვევა, რომ მარტო ფინანსები არ არის. მაინც და მაინც ჩემი თავისთვის ვერ ვიცლი. მაინც და მაინც ანუ ეს სხვა შორს ეს მარტო თქვენთვის ამას არ ვლაპარაკობ, ჩემი თავისთვისაც შეძახებებს ვაკეთებ, იმიტომ რომ ამის სწავლა დავიწყე ბოლო 1 წლის განმავლობაში მე თვითონაც, რომ მე ჩემი თავისთვის დროის გამოყოფა დავიწყე, მე ჩემი თავისთვის თუნდაც ჯანმრთელობის მიმართ უფრო მეტი ყურადღების მიქცევა დავიწყე. იქიდან გამომდინარე, რომ იმდენჯერ გადავდე ჩემი ჯანმრთელობა, ჩემი ფიზიკური მდგომარეობა, იმის გამო, რომ აი სხვებს ვჭირდები, მე აღმოვაჩინე ერთი რაღაცა. შეიძლება უცებ ისე გავქრე და სხვები მაინც ჩვეულებრივად გააგრძელებენ ბედნიერად ცხოვრებას. განა, იმიტომ რომ მე არ გამეხარდება ისინი, რომ ბედნიერად იცხოვრებენ ჩემს მერე. უბრალოდ მე აღმოვაჩინე, რომ სულ იმაზე ფიქრი, რომ სხვებისთვის ვარ საჭირო,
უცებ გავიწყებს შენ საკუთარ თავს და ძალიან სერიოზულად შეიძლება შენი თავი დაკარგო. ჯერ ვპოულობთ საკუთარ თავს, საკუთარი თავის რწმენას, საკუთარი თავის სიყვარულს და მხოლოდ შემდეგ ვიწყებთ სხვებზე ზრუნვას. სხვებზე როცა ვზრუნავ და ჩვენ თავზე არა, მერე ჩვენ უბრალოდ თუდად ხვდებით, ქვეცნობიერად ვბრაზდებით სხვებზე. ნახეთ ეხლა როგორი რაღაცა ვთქვი, ძალიან ისეთი, რომელიც დაჯერებაც არ უნდა ხოლმე ადამიანს, მაგრამ ქვეცნობიერად სხვების მიმართ გვიჩნდება აგრესია. კი ბატონო, ანუ მთავარი და მნიშვნელოვანი არის საკუთარი თავიდან ყველაფრის დაწყება. მე აქ დაგიწერეთ მაგალითები, როგორ შევძახოთ მოკლედ ყველა ეტაპზე საკუთარ თავს და მე მიყვარს ჩემი გარემო და გარშემო მყოფები. დაგიწერეთ კომუნიკაციასთან მიმართებაში. ხშირად რაღაცები ხდება თქვენს გარშემო ისეთი, როგორიც არ გინდათ რომ ხდებოდეს, მაგრამ უბრალოდ დაჯექით და სიყვარული გაუშვით გარშემო მყოფებთანაც. სიყვარულის ენერგიას რო უშვებ, მე სხვანაირად გიბრუნდება. როცა გაბრაზებული ხარ, ასე ვთქვათ, აგრესიული ხარ სხვების მიმართ, მე ეს მატულობს. რასაც გგრძნობთ, რასაც ასე ვთქვათ, ვუმატებთ ემოციურად ჩვენ თავს, ის მრავლდება ჩვენს გარშემო. სიყვარულს გგრძნობთ სითბოს, სიყვარულს უშვებთ საკუთარ თავში სხვების მიმართ, ის მრავლდება. აგრესიას უშვებთ, ნეგატივს უშვებთ, ის მრავლდება. ბევრი რაღაცა ხდება ჩვენს გარშემო, მაგრამ მთავარია დაუბრუნდეთ საკუთარ თავს, უთხრათ რომ გვიყვარს, ყველა გვიყვარს თავის ადგილზე, მთავარია რომ მე ვარ ის დღეს, ვინც ვარ და შემიძლია ის, რაც შემიძლია. აი ეს არის საოცარი ეტაპი. შემდეგი სლაიდი ჩავრთოთ ნანა და დასასრულისკენ წავედით. და დასასრულამდე მინდა ჩაგაწერინოთ ძალიან მნიშვნელოვანი აფირმაცია. რვეული და პასტა ხო გიჭირავთ 3 პუნქტი აქვს ამ აფირმაციას, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დღის ბოლოს, ყოველი დღის ბოლოს უბრალოდ, აი მე არ მითხრათ, რომ აუცილებლად გავაკეთებ, თქვენ თავს უთხარით, უბრალოდ დააკვირდით 7 დღის განმავლობაში, აკეთეთ, თუ კარგად იგრძნობთ უფრო თავს, გააგრძელეთ 21 დღე. 21 დღის თავზე თქვენ თავს ვერ იცნობთ, იმიტომ რომ გონებაში ბევრი რაღაცა იცვლება და აქ რო იცვლება რაღაცეები, თქვენს გარშემო იწყებს ცვლილებებს. ანუ პირველი დავიწყოთ ჩაწერა. პირველი პუნქტი, მადლიერი ვარ ყველაფრისთვის ჩემს ცხოვრებაში. პირველი, ანუ ძილის წინ ვიძახით 3 მთავარ აფირმაციას. მადლიერი ვარ, კი ბატონო, მადლიერი ვარ ყველაფრისთვის ჩემს ცხოვრებაში. მცირედისთვისაც და დიდი მიღწევებისთვისაც. აბა ხო იწერთ, დამიპლიუსდით ვინც იწერთ. მეორე პუნქტი, თუ გამეორება დაგჭირდებათ პირველი პუნქტის მითხარით გავიმეორებ. კი ბატონო, ნელიკო. მეორე პუნქტი. ვთავისუფლდები მთელი დღის ნეგატივისგან. ვთავისუფლდები პირველი გავიმეორებ, მაიკო, ხო? თავისუფლდები მთელი დღის ნეგატივისგან, ეს მეორე ჯერ არ დაგვისრულებია და პირველს გავიმეორებ, ვისაც გამორჩა. მადლიერი ვარ ყველაფრისთვის ჩემს ცხოვრებაში. მცირედისთვისაც და დიდი მიღწევებისთვისაც. ჩავინიშნოთ და გადავიდეთ ახლა მეორე პუნქტზე. თავისუფლდები მთელი დღის ნეგატივისგან. და ეს მეორეს ნაწილზე ვართ ისევ სიმშვიდეს ვუშვებ ჩემს თავში. ანუ მშვიდდები, შეგიძლიათ ეგეც თქვათ. თავისუფლდები მთელი დღის ნეგატივისგან და სიმშვიდეს ვუშვებ ჩემს თავში. ან უბრალოდ მშვიდდები. მაგრამ სიმშვიდეს ვუშვებ, როცა იძახი, რაღაცნაირად ენერგეტიკულად სხვანაირად მუშაობს. ჩავიწერეთ მეორე პუნქტი.
გადავიდეთ მესამეზე. მესამე პუნქტი არის ძალიან საინტერესო მიზიდულობის ძალისთვის და ვიძახით. მზად ვარ ხვალ გავიღვიძო ახალი ენერგიით. მადლობა თამო, მადლობა რომ მოიწერე. მესამე პუნქტი. მზად ვარ გავიღვიძო ახალი ენერგიით და ვიყო სიუხვის, კეთილდღეობის, სიცხადის და სიმშვიდის მაგნიტი. ამას გავიმეორებ ახლა ბევრჯერ, რომ ჩავიწეროთ. მზად ვარ გავიღვიძო ახალი ენერგიით და ვიყო სიუხვის, კეთილდღეობის, სიცხადის და სიმშვიდის მაგნიტი. კიდევ ერთხელ გავიმეორებ. მზად ვარ გავიღვიძო ხვალ ახალი ენერგიით და ვიყო სიუხვის, კეთილდღეობის, სიცხადის და სიმშვიდის მაგნიტი. ეს ააქტიურებს თქვენი მიზიდულობის ძალას. ძალიან სერიოზულად მუშაობს. ეს არის 3 ძალიან მნიშვნელოვანი აფირმაცია დღის ბოლოსთვის, რომელიც ძალიან მაგრად დაგეხმარებათ. მადლობა აგეთ ამომად მესამეც ჩაგვიწერა. და ბოლოს დავალებაში გაქვთ აქ სარკესთან მუშაობა, ეს არის საკუთარი თავის რწმენის ძალიან სერიოზული სავარჯიშო. ყოველდღიურად სარკეში უყურებ შენს თავს და ეუბნები. ძალიან სერიოზულ რაღაცას ეუბნებით. მე ვარ ულამაზესი, ჯანმრთელი, წარმატებული მილიონერი. თავიდან ხო გეცინება თითქოს რომ ეს რა დავალება მოგცე იმეილ ბაქიძემო, მაგრამ აი ისევ იგივეს ვიზახი, 7 დღის თავზე ენერგეტიკული ცვლილებები იწყება თქვენს გარშემო. სერიოზული ენერგეტიკული ცვლილებები და აუცილებლად მინიმუმ 21 დღე ვაგრძელებთ ანალოგიურად. უბრალოდ ეს არის დილის სავარჯიშო. სუპერ, სალომე, ჩაგეთვალა. ძალიან კაი. მიხარია. მე ვეცადე ანალოგიურად თუ ხედავთ, მე ვცდილობ რომ 1 საათზე მეტი არ გაგრძელდეს ჩვენი შეხვედრა. 5 წუთს ველოდები ხოლმე მხოლოდ შემომსვლელებს. ტულად იმისი, რაც უნდა ვაკეთოთ, რაც გვეხმარება. მომავალ ტრენინგთან დაკავშირებით ვიტყვი, იქიდან გამომდინარე, რომ დღეს მე 2 ტრენინგი გავაერთიანე, 2 თემა გავაერთიანე, ამიტომ მომავალ კვირასაც 2 თემას გავაერთიანებ იმ სლაიდში, ჩაგიყარა? რომელიც თქვენ ვიცით, წინაზე, რაზეც პრეზენტაციაზე, რაზეც ვისაუბრეთ, ამიტომ ყოველ სამშაბათს ჩავატარებ 1 ტრენინგს, ოღონდ გავაერთიანებ 2 თემას, იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან ბევრი სამუშაო მოგეცით, ფაქტიურად 1 კვირის განმავლობაში, 7 დღის თავზე ჩვენ შეჯამებებს გავაკეთებთ ხოლმე აი ამ პროცესის. მე აუცილებლად მოვისმენ თქვენს ისტორიებს, მე როგორ იცვლება პროცესები, რა იგრძენით, სად რა ხდებოდა თქვენს გარშემო, რა პროცესები ჩაეშვა, ამიტომ ამ ყველაფერს მოვისმენ დიდი სიამოვნებით. 2 ძალიან საინტერესო თემა გვექნება მომავალ სამშაბათს, ანონსი დაიდება ჩვენს Facebook ჯგუფში. ამიტომ Facebook ჯგუფში ყურადღებით იყავით, რა თქმა უნდა, კომპანიების ჯგუფებში ზიარდება ეს ყველაფერი და ინფორმაცია მოგეწოდებათ. ყველას ძალიან დიდი მადლობა, რომ შემომიერთით ამ კურსზე და ამ პროცესში ხართ ჩართული. მინდა გითხრათ, რომ მომავალ წელს ამ დროს ძალიან მარი გაქვს გადაწყვეტა რომ მოგეწია? ტრენინგ კურს და მე ვიცი, რომ თქვენ მერე აუცილებლად იტყვით ხოლმე. ხოდე შეყიდე რა. მარი ერთ ხალხს დაიყვას.